Dimitri Chikovan, ერთიანობა ნაციონალური მოძრაობის წევრი იმყოფება ჩემთან ერთად სტუდიაში. Dimitri, მოგესალმები, მადლობა თქვენი დროისთვის. Მოდი ვისაუბროთ სიებზე, სქემებზე და რაღაც გარკვეულ ცხრილებზე, რომელიც მიუთითებს ქართული ოცნების მხრიდან რაღაც ძალადობრივი გზებით გავლენის მოხდენაზე, ხო, საარჩევნო პროცესზე. Დღევანდელ ინფორმაციასთან დაკავშირებით, რომელიც ჰქონდა თქვენს კოალიციას, ნახე ხელისუფლების უარყოფა, რომ ისინი არადასტურებენ, რომ ამ სქემაში რაიმე ფორმა თარიან ჩართულები, მათ შორის ინფორმაციის კონკრეტული პირების წინააღმდეგ გამოყენება და ამაში სხვადასხვა უწყებები მონაწილეობენ. Აი, რა სიტყვით თქვენ, აი, რა არის მთავარი საფრთხე არჩევნებამდე, როგორ ფიქრობთ? მოგესალმებით, მივესალმებით თქვენ მაყურებელს. ეს მეთოდები, რომელსაც ქართული ოცნება იყენებს, არ არის ახალი, ეს არის შანტაჟი, პირადობის მოწმობების ჩამორთმევა, დაშინება, დეზინფორმაცია და მინდა ვთქვა, რომ ამის საწინააღმდეგოდ ვლოდ ყველა მოქალაქე უნდა იყოს აქტიური, ყველა უნდა მივიდეს არჩევნებზე და ამ მეთოდებს უბრალოდ აზრი დაეკარგება. Არ არის ის რაოდენობა ჯამში, ანუ ისეთი მასშტაბური არ არის ეს სურათი, რომ ამან არჩევნების შედეგებზე გავლენა მოახდინოს. თუ თქვენ ვიქნებით, თუ საქართველოს მოქალაქე ვიქნებით აქტიურები და ბევრი მივალთ არჩევნებზე, ეს არ იქონინებს გავლენას. ასევე მინდა თქვა, რომ ის დეზინფორმაცია, რაც ქართული ოცნება ავრცელებს, იმასთან დაკავშირებით, რომ ხმის მიცემა ფარული არ არის, არის აბსოლუტური ტყუილი. Ყველა ხმა არის ფარული, ვერავინ ვერ მოახერხებს იდენტიფიცირებას და შეგვიძლია თამამად მივიდეთ და ვერავინ ვერ გაიგებს ჩვენ არჩევანს. Აი, რაც შეეხება პირადობის მოწმობების საკითხს, თქვენ დღეს გავრცელეთ ინფორმაცია, რომ 31 ადამიანს ჩამოართვეს პირადობის მოწმობები და აქ ორი საკითხია, ხო, მნიშვნელოვანი. ერთი, რომ ადამიანი არ მივიდეს აპარატთან, ანუ არ მიაღწიოს აპარატამდე, ანუ არ დააფიქსიროს თავისი აზრი, იმიტომ რომ რაღაც უნდობლობასთან გვაქვს საქმე, და მეორეა, რომ რეალურად განეიტრალდეს კრიტიკულად მნიშვნელოვანი, კრიტიკულად განწყობილი ამომრჩეველი. Აი, როგორ ფიქრობთ, რა მიზანი აქვს აი ამ პროცესს, რომელშიც თქვენი მტკიცებით ასევე სამოქალაქო სექტორის დიდი ნაწილი არცვლებს ინფორმაციას, რომ სწორედ ხელისუფლებაა ჩართული? ხელისუფლებას, როგორც ჩანს, დაიდენტიფიცირებული ყავს და ეჭვები აქვს, რომ არიან ოპოზიციურად განწყობილი, არის ოპოზიციურად განწყობილი სეგმენტები და უბრალოდ მათზე მიდის ნადირობა, რომ მათ უბრალოდ საშუალება არ მიცენოს არჩევნო ყუთთან მივიდნენ. Da, სწორედ ასევე არის, რომ აშინებენ, ართმევენ და იყო შემთხვევები, სადაც თხოვენ, რომ მიაქირავონ პირადობა და ეს უკვე მეტყველებს იმაზე, რომ ქართული ოცნება უბრალოდ ისტერიულ მდგომარეობაშია, უკვე აღარ იციან რა ქნან, ალბათ მათივე კვლევებში ჩანს, რომ არანაირი რეიტინგი მათ გასამარჯვებლად არ აქვთ და ყველანაირ მეთოდზე მიდიან, რომ უბრალოდ ოპოზიციური ამომრჩეველი შეაჩერონ. Dima, დაშინების მასშტაბი როგორია თქვენი აზრით და თქვენი ინფორმაციით და თქვენი კვლევით, რომელსაც თქვენ აწარმოებთ რეგიონებში, ხო? ნაციონალურ მოძრაობას აქვს ერთ-ერთი ყველაზე გამართული რეგიონული ქსელი, ეს ცნობილია თქვენი მრავალწლიანი ოპოზიციური საქმიანობიდან გამომდინარე. რა სიტყვით ამაზე? ცდელობები არის, რა თქმა უნდა, ამაში ჩართულია შესესე, სხვადასხვა ძალოვანი უწყებები, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ძალიან ბევრი ადამიანს არ ეშინია. ძალიან ბევრი ადამიანი მოგმართავს ჩვენ, გვიყვება ამ ისტორიებს, მაგრამ მათი გადაწყვეტილება უკვე მიღებული აქვს, რომ ქართული ოცნება უნდა გაისტუმრო. 26 ოქტომბერს უნდა დამთავრდეს ეს რეჟიმი და კოალიციური მთავრობა უნდა მოვიდეს სათავეში, რომელიც უზრუნველყოფს ჩვენ ევროკავშირისში შეყვანას. ანუ თავარი აქ თქვენ ხედავთ სხვაობას თქვენი დაკვირვებით, აი, პაუშალოთ კოალიციიდან წინა არჩევნებთან, ანუ არის განსხვავება, ანუ ეხლა უფრო დაძლეულია ეს შიში, სხვა ტიპის არის მოქალაქეების განწყობა ადგილებზე, განსაკუთრებით რეგიონები ალბათ მნიშვნელოვანი. თბილისის პროგნოზირება მეტნაკლებად შესაძლებელია ხოლმე. რა თქმა უნდა, შიშის ელემენტი უფრო მეტია რეგიონში, მაგრამ სხვა არჩევნებთან შედარებით უფრო დაძლეულია, ხალხი უფრო მოწადინებულია, ველზეც ეს ჩანს. ჩვენ რეგიონალური ლიდერები ყოველთვის გვაწვდიან ინფორმაციას, რომ ბევრად უკეთესი განწყობაა, ვიდრე იყო წინა წლებში. ეს გადაწყვეტილება, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ქართული ოცნების რეჟიმი დამთავრდეს,
საქართველოს მოქალაქეებს მიღებული აქვს. თიმა, თქვენ ნახავდით, რომ სახალხო დამცველმაც კი გავრცელა განცხადება პირადობების საკითხთან დაკავშირებით და მათ შორის ინფორმაციის შეგროვებაზე, რომ სამართალ დამცველებს ჰქონდათ შესაბამისი რეაგირება. Აი, რა ელოდებით ამ პროცესში, როგორ ფიქრობთ, აი დარჩენილ დროში შეიძლება, რომ ხელისუფლებამ რაიმე იმოქმედოს თუ მარტივი ამბავია, ხელისუფლება არასდროს გამოიძიებს იმას, რაზეც კითხვის ნიშნები სწორედ მასთან დაკავშირებით არსებობს. Არა, ხელისუფლება არ გამოიძიებს იმას, რაც მისი ჩადენილი ახლა ჩემზე მოგეხსენება თავდასხმა იყო და უკვე თვეებია, ანუ გამოძიებისგან არც არაფერი მსმენია და არც ველოდები არაფერს. Არც არსებობთ მათ. Ხო, დაზარალებულად ცნობაც კი გაუჭირდა და ხელისუფლება არ გამოიძიებს არაფერს, რაშიც დამნაშავე თვითონ არის. Ამიტომ აქედან არის დასკვნა რა. კი. Რო არანაირი რეაგირება ამ პირადობის ჩამორთმევაზე არ იქნება. Უბრალოდ ჩვენი მოქალაქეებმა უნდა იცოდნენ, რომ არავის არ უნდა მისცემ პირადობის მოწმობა და მათზე არანაირი ბერკეტი არ არსებობს, რომ ან სოცდახმარებას შეუწყვეტენ, ან სამსახურებიდან გაუშვებენ სხვადასხვა მეთოდებით. Უბრალოდ უნდა ბოლომდე ვიყოთ საკუთარ თავში დარწმუნებული, რომ 26 ოქტომბერს ეს რეჟიმი მთავრდება, ეს მეთოდები მთავრდება და ჩვენ უნდა გავხდეთ ევროკავშირის ოჯახის რუფასოვანი წევრი.